დამიჯერებთ ეხლა რო გითხრათ, რომ აი ეს საჭმელი შეგეძლიათ რომ 10 წუთში მოამზადოთ? ნუ პატარა საიდუმლოთი და ჩიტინგით, მაგრამ გაჩვენებთ ეხლა როგორც. თან ძალიან გემრიელია და უცებ რომ მშია ხოლმე არაფერი არ მაქვს და არ ვიცი რა მოვამზადო და მინდა რომ თან ძალიან მალე იყოს და თან გემრიელი საჭმელი იყოს, სულ ამას ვამზადებ ხოლმე. ეს არის მაკარონის ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ფორმა. თვითონ მაკარონიც ძალიან სლეია. დეილიში იყიდება. თავიდან მარტო შეფუთვის გამო ვიყიდე ხალხო და მართლა ძალიან საყვარელი მაკარონია. აი ესეთი არაბიატას სოუსია, ესეც დეილიში იყიდება. რეჯიას ყოფილა. მეთქი ესე ძალიან რატო მომწონს ხო ამ ბრენდის თითქმის ყველაფერი მომწონს, იტალიური ბრენდია. ეს არის პირველი ესეთი არაბიატას სოუსი, რომელიც არის ქილაში და რომელიც მომეწონა, იმიტომ რომ უამრავი მაქვს გასინჯული და არც ერთი არ მომეწონა აი ამის გარდა. პირდაპირ მზას ვყიდულობ ხოლმე. ცოტა ნიორს ვთუშავ ტაფაზე, მერე ამას ვამატებ, რომ აი შეცხელდეს, ასე ვთქვათ და მაკარონს ზემოდან ვუშვები. ანუ ძალიან მარტივია და ძალიან გემრიელი.